საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი, ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატი მურმან დუმბაძე პარტია ქართული ოცნებიდან გარიცხეს. აჭარის უმაღლესი საბჭოს სამმა დეპუტატმა ალექსანდრე ჩიტიშვილმა, მედია ვასაძემ და ჯემალ ფუტკარაძემ კი საყვედური მიიღეს. ასეთი შედეგი დასრულდა პარტია ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს საგანგებო ცხდომამ. განმარტება უკვე გააკეთა პარტიის ლიდერმა და საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა. ლევან კვატაშიძე გვერდთვება დეტალებით პირდაპირ ეთერში. ლევან, როგორ ახსნა ირაკლი ღარიბაშვილმა პოლიტსაბჭოზე მიღებული გადაწყვეტილება? Партиის ლიდერმა ირაკლი ღარიბაშვილმა ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს მკაცრი გადაწყვეტილება ახსნა ორი არგუმენტით. მურმან დუმბაძის შემთხვევაში ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ მან დაიმსახურა პარტიის რიგებიდან გარიცხვა მხოლოდ იმის გამო, რომ მიუხედავად გაფრთხილებისა, ის ბოლო ორი წლის განმავლობაში აქტიურად ერეოდა აჭარის მთავრობის პოლიტიკურ საქმიანობაში და ცდილობდა საკუთარი გავლენის მოპოვებას. რაც შეეხება პარტიულ საკვედურს, რომელიც უკვე ცნობილია, რომ დაიმსახურა სამმა დეპუტატმა, როგორც ღარიბაშვილი აცხადებს, ეს საკვედურები მათ მიიღეს. Имасан დაკავშირებით, რომ მათ გაასაჯაროვეს შიდა საქმიანობა და პოლიტიკური განცხადებები პარტიასთან შეუთანხმებლად გააკეთეს. თქვენ ალბათ ამ დღეების განმავლობაში მოისმინეთ პარტიასთან შეუთანხმებელი განცხადებები, რომელიც გაკეთდა აჭარის უმაღლეს საბჭოს წევრების მხრიდან. სამდინო მიმჯნელმა მათი თვითნებური ქმედების თაობაზე და გადაწყვიტეთ, რომ მათ გამოეცხადათ საყვედურები. Кერძოდ, სამ ადამიანს, ფუტკარაძე, ჩიტიშვილს და ვასაძეს გამოეცხადათ საყვედურები. Ასევე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მათთან ერთად ჩვენ ქონდა კონსტატაციები და გადავწყვიტეთ, რომ ყველა ის საკითხი, ყველა ის, ასე ვთქვათ, ბრალდება, რაც მოვისმინეთ მათი მხრიდან და ყველა ის კითხვა, რაც არსებობს მათთან, იქნება დეტალურად შესწავლილი. Მე მათ პირობა მივეცი, რომ ჩვენ ამას ერთად შევისავდი და ასეც იქნება. Სამწუხაროდ, მურმან დუმბაძის საქმიანობა, მისი ქმედებები ძალიან სერიოზულ კითხვებს ბადებდა ჩვენში. Მისი მცდელობა, რომ მოეხდინა მას საკუთარ ხელში მოექცია, ასე ვთქვათ, და საკუთარ გავლენის ქვეშ მოექცია, როგორც აჭარის უზენაესი საბჭო, ასევე აჭარის მთავრობა, დასრულდა უშედეგოდ. და სწორედ ამიტომ ორი წლის შემდეგ და არაერთგზის გაფრთხილების მიუხედავად, ის კვლავაც აგრძელებდა მსგავს დესტრუქციულ მოქმედებებს. ამიტომ ჩვენ მიმჯერეთ ამის თაობაზე, მის მედები გავაანალიზეთ და სამდინო გადაწყვიტა, რომ იგი გარიცხული იქნა პარტია ქართული ოცნებიდან. ის ცდილობდა და არაერთხელ იქნა გაფრთხილებული იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ადამიანი ერეოდა აჭარაში მიმდინარე მოვლენებს, თუ ვინ უნდა ყოფილიყო საკრებულოს წევრები, ვინ უნდა სად უნდა დანიშნულიყო, ერეოდა პირადად პირდაპირ ხაბაძის უფლებამოსილებებში. არაერთხელ იქნა გაფრთხილებული, ჯერ კიდევ როდესაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი იყო ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, მაგრამ ბატონი დუმბაძე ისევ თავის ჩვეულ რეჟიმში აგრძელებდა მოღვაწეობას და ჩვენ მივიღეთ შესაბამისი გადაწყვეტილება. Партиის ლიდერის ირაკლი ღარიბაშვილის არგუმენტები მიუღებელია ამჯერად უკვე ოპოზიციაში მყოფ მურმან დუმბაძისთვის, რომელიც საგანგებო სხდომის დასრულების შემდეგ ამბობს, რომ მისთვის დღევანდელი გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა, რადგან ის ღიად დაუპირისპირდა, როგორც დუმბაძე ამბობს, რამდენიმე კვირის წინ აჭარის მთავრობას და ამხილა ისინი კორუფციულ გარიგებაში. დუმბაძე არ გამორიცხავს, რომ მისი პარტიული რიგებიდან გარიცხვის შემდეგ უკვე აჭარის უმაღლეს საბჭოში ასევე დაიშალოს ფრაქცია ქართული ოცნება და მისი შემადგენლობა. როცა მე მითხრეს, რომ შენ პარტიიდან ხარ გარიცხული, მე ვუთხარი, რომ დააგვიანეთ, იმიტომ რომ მთავარი საკითხი აქ იყო რეგიონის მთავრობის უნდობლობის გამოცხადების პროცედურის მხარდაჭერა პოლიტსაბჭოსა და მთავრობის მიერ. მე დავსვი შეკითხვა, გვიჭერს თუ არა ის მხარს, უფროსორად უჭერს თუ არა ის მხარს აჭარის უმაღლეს საბჭოს განახორციელოს თავისი კონსტიტუციური უფლებამოსილება, უნდობლობა გამოუცხადოს აჭარის მთავრობას და დაიწყოს შესაბამისი პროცედურები. ისინი კატეგორიულად ამბობენ, რომ ისინი არ ეთანხმებიან უმაღლეს საბჭოს ამ გადაწყვეტილებას. პარლამენტში საქმიანობას ვაპირებ როგორც ოპოზიციის ერთ-ერთი ფლაგმანი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ავტორიტარიზმის ჭიშკართან უკვე მივადექით, ამის შემდეგ ხმარი ამოსაღები. პარტია ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს საგანგებო სხდომაზე განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო აჭარის მთავრობაში შექმნილი პოლიტიკური კრიზისი. აქედან გამომდინარე, ამ სხდომაზე სპეციალურად იყვნენ ჩამოსული აჭარიდან აჭარის უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლები, ის დეპუტატები, რომლებმაც რამდენიმე დღის წინ გააკეთეს პოლიტიკური განცხადებები და მათ დააყენეს დღის წესრიგში, რომ უნდა გადადგეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე. მათი არგუმენტი იყო, რომელსაც ისინი ასახელებდნენ, კორუფციული გარიგებები. სწორედ ამ თემაზე იმსჯელა დღეს პოლიტსაბჭომ და მიიღო გადაწყვეტილება.
გადაწყვეტილება რომ უმოკლეს ვადებში შეიქმნება სპეციალური ჯგუფი რომელიც შეისწავლის აჭარაში არსებულ მდგომარეობას. Рад შეიძლება შემჭიდროებულ ვადებში. Შეიქმნება ჯგუფი, რომელიც კონკრეტულად სამართალდამცავ ორგანოებთან ერთად შეისწავლის და ავტორიტეტულ ადამიანებთან ერთად და გარკვეულ სტრუქტურებთან ერთად შეისწავლის ყველა ამ საკითხს ამ შესწავლის პროცედურაში და ამ შესწავლის ვითარებაში ჩვენი ჩართულობა ინფორმაციის მიწოდების კუთხით იქნება აუცილებლად დაცული. Მე როგორც ამ პარტიის წევრმა მივიღე ის შენიშვნები და შესაბამისი ღონისძიება რაც პოლიცსაბჭომ გამოიტანა, მე ნამდვილად ვეთანხმები, მაგრამ ვიტოვებ მე როგორც უმაღლესი საბჭოს წევრი ჩვენ უნდობლობის საკითხი რომელიც დასმული ქონდა ჩვენს ფრაქციას, ეს საკითხი დღის წესრიგში დგას და გარკვეული პერიოდის შემდეგ ამ საკითხს ჩვენ დაუბრუნდებით. Авария, ари проблемы შესწავლა ჩვენც გვსურდა, როდესაც შეისწავლება ეგ პრობლემა, არისო ასე ვთქვათ ყურია დაგდებული ჩვენს ხოვნებს, გამოძახილი არისო, აი ეხლა დადგა კონკრეტულად ძახილის ნიშნის ქვეშ ეს საქმე, გაარკვევენ და მთვარ მართალი გაირჩევა. Ეს განცხადებები გაკეთდა პარტია ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს საგანგებოს ხდომაზე, რომელსაც უშუალოდ ხელმძღვანელობდა პარტიის ლიდერი ირაკლი ღარიბაშვილი. Საბჭოს ხდომა უკვე დასრულებულია და გადაწყვეტილებები ცნობილი. დიდი მადლობა, ეს ლევან კვატაშიძე იყო.